ეს ადგილი და შენობა, რომელიც სახელმწიფომ გადმოგვცა ჩვენ, რამოდენიმე არასამთავრობო ორგანიზაციას, ბიზნესისა და ხელისუფლების წარმომადგენელთა საინიციატივო ჯგუფს გვინდა გადავაქციოთ ქუთაისში და მის შემოგარენში მცხოვრები აფხაზეთიდან იძულებით გადაადგილებული შრომის უნარიანი, ბიზნეს საქმიანობის წამოწყების მსურველი და მოწყვლადი მოსახლეობის დასაქმების ცენტრად და თანამედროვე ბიზნეს ინკუბატორად. ეს იქნება ქალაქის ერთ-ერთი ყველაზე ლამაზი და კეთილმოწყობილი ადგილი. აქ ყოველწლიურად 200 ახალგაზრდა 6 თვიან სტაჟირებას გაივლის მრავალდარგოვან სამრეწველო საწარმოებსა და ეკოტექნოლოგიებზე ორიენტირებული აგრარული ბიზნესის სხვადასხვა მიმართულების კომპანიებში. ისინი მიიღებენ ბიზნესის მართვისათვის აუცილებელ თეორიულ ცოდნას და პრაქტიკულ უნარჩვევებს, გზას გაიკაფავენ და დაიმკვიდრებენ საკუთარ ადგილს დღევანდელ კონკურენტულ გარემოში. ამ ამბიციურ, მაგრამ ძალიან საჭირო და რეალისტური გეგმის ხორცშეწყმას ჩვენ უახლოეს პერიოდში აუცილებლად შევძლებთ. თანამშრომლობისთვის ვიწვევთ ადგილობრივ და საერთაშორისო არასამთავრობო ორგანიზაციებს, ფონდებს, მიკროსაფინანსო ორგანიზაციებს, ინვესტორებს, ბიზნესმენებს, უცხოელ პარტნიორებს, ხელისუფლების დაინტერესებულ სტრუქტურებს.